ველოსიპედს ვატარებ სიცილიაში, Godfather-ის საუნდტრეკზე და მივდივარ კორლეონეს სოფელში. ამ ძმობას გავგზავნ. ანუ დედამოკლე გამხელა მაგიდარი. აი აქ რატო დაჯექი? აქ ჯერ გადაჯექი რა, აი აქ ზღვარიზე ეს. კაი, რა ხდება? ჭამეთ ვისაუზმეთ და დღეს მივდივართ, სად მივდივართ მამიკო? ვალედოლმო. და გზად უნდა გავიაროთ კორლეონეს სოფელი. კაია ხო? ხო გინახავს YouTube-ზე ვიდეოები, რომ bikepacking Sicily და რამე რა. მაგ ვართ. მან ვარ ხო? ჩვენ ვართ. Parla italiano poco, scusi. No, no, dico il cane mi disturba. Poco. Lui mi disturba. Poco. პოკო, პოკო, პატარა მაქვს, პატარა მაქვს. არა, პატარა შეგვაწუხა. ვიცი, ვიცი. Poco cazzo. Cane disturbo io. და შენ უმთხარი mi cazzo, poco, poco. Sì, cazzo. Sì. ოიცე, ეს რა სოფელია? Ah, ciao. Buonasera. Buonasera. Che bello parlare italiano. No. No. კალორიები 1900. დედამოუტყანით კაროჩე. პირველი გრაველი გოგოებო. ხილად? აი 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 აი. ტალახი, ტალახი ნელა. ბოლო ბანანი ვჭამეთ ახლა. სნექები კაი ხანია დაგვიმთავრდა. ველდილით ვეკებებით მოციმციმეჩი ცოტა ხანი ცოტნეს მოусმინოთ და მერე გავაგრძელებთ. ბაქიებს და ზარმაცებს ჩვენი გოგო ბიჭები ყოველთვის და ყოველგან შევეჯიბრებით. ერთი ლუდი ჩავურდა. ბირა. აუ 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 აუ. არის ეს ამოიჭრება. Ok, qua posto tranquillo. ქალაქიო იქით არისო, მაგრამ შემოდით ყავა დალიეთ საჭმელი ჭამეთო. Una spinacia e una prosciutto. Ma a voi piace archeologia? Archeologia! Comunque questa qua strada a sinistra è buona. Panorama, chiesa, sali. Sì. უზრდება გვეხება. ჭო რა მაგარი ხალხია ხო არ ღადაო რაღაც აი თითის ქნევით რო გებაზრებიან ძალიან მაგარია და აი სახეებიც ისეთი ექსპრესიული აქვთ. აი საერთოდ ყველაფერს ვიგებ სხეულის ენიდან რა, რას მეუბნება ტიპი. ძალიან მაგარია. Che tengano il punto su alcune situazioni e da qui, da questa sorta di irrigidimento. ეს რა წინა ლუი ჟინჟლავს. დაგვიწინდა ზვიკი გაგვექცა. ზვიკის გადაუდებელი საქმეები გაუჩნდა კატანიაში და ჩვენ გვიწევს მარტო გაგრძელება. გადასარევი ამინდია. ხო? კი, კი. და ვაგრძელებთ გზას. წავედით. ცოტა ხანი დაველოდებით, იმედია გადაიღებს. ხო, კარგი წამოვიდა. ეს რა ხდება? ეს რა, ეს რა წვიმაა? რა წვიმაა? ასე წვიმაში ზევს ვერ გიწყებოდი. ბიჭო, იქ მზე ანათებს. ბავშვებო, ეს არის რაც ჭამდა მამა თქვენი 2025 წლის 24 დეკემბერს. გადაიხადა და გადაატრიალე. არა, ბევრი მომივიდა თქო. არა, რას ლაპარაკობ, გოძო. ბიჭო, რაღაცა ძალიან ბებია ჩემის კი, ეგ არის, ეგ ვაიბი აქვს. ხო, ცუდ ხარ, ბრო. ეგ არის, ხო? იმენა ბებია ჩემის გაკეთებულია. Questo caffè non è come lo prendi, è un po' più forte, però è più lungo. ამხელა ტალახს რა უნდა ვაფშე გზაზე? ძალიან დიდი გადასავარდნია? მართლა? კაი, დავიკიდეთ ხო, ოკეი. სიკვდილს ჯობია დავისვაროთ. ხო გატარა ამდენი ხანი, ახლა შენ ატარე ცოტა ხანი. ეს არის ნამდვილი მეგობრობა. ცოტა მოულოდნელი სირთულე შეგვხვდა გზად. ყელამდე ტალახში ვართ ამოგანგლულები. ტალახთან ჭიდაობას დავუთმეთ ძალიან დიდი დრო. გეგმას ჩამორჩებით ერთი 3-4 საათით ალბათ. 100-110 კილომეტრი გვაქვს კატანიამდე დარჩენილი. ხორბზე ვართ. საკუთარ შესაძლებლობებში, რა თქმა უნდა, ეჭვიც არ გვეპარება. რაქს აქვს იქ სადელის ფორმა მიღებული. გზად ხარ? კი მამა. იცი როგორ აიღებ შენ საცდელში? არა. 10 წამი გაქვს? მიდი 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 მიდი. ჯდება მამა? ჩაო. კი, ჩაო. ბავშვებო, აი რომ მკითხავთ, ცოტნეს და ზვიკის ბიძიას რატო ვეძახით, თუ შენი ძმები არ არიანო, ამ ვიდეოს ვაჩვენებ. ეხა მორჩი ამ ვიდეოს დაედითებას, ცოტა ვიწვალე, მაგრამ მე მგონი ღირს რა ერთი <clears throat> 10 წელიწადში რომ მოვიხედავ უკან და ამ მომენტებს რო შევხედავ, მაგრად გამიხარდება. და რავი მეტი რა დაგვრჩება რა, ჩვენ საყვარელ ადამიანებთან გატარებული ესეთი ლამაზი მომენტები და მოგონებები, ხო? ძმებს ბევრი სიყვარული, რაც ცოტნეს და ზვიკის თამადობით თქვენაც გიგზავნით ბევრ სითბოს, სიყვარულს და პოზიტიურ ვიბრაციებს. <clears throat> გულში.